was awake way before daybreak, meditating on the steps I take. I realize there's a lot at stake, so why enterprise while trying to stack tapes? But I recognize that it ain't easy. Ყოველთვის მაინტერესებდა, როგორ მუშაობს ნიუსრომი და ამისთვის გადავწყვიტე, რომ ესე უბნაესწრო 24-ში ავარდე და ვნახოთ იქ როგორ რეჟიმში მუშაობენ ადამიანები, მემონტაჟეები, ჟურნალისტები, წამყვანები და ეს არის მაესტრო. აუჩ! ნიც ამაინტერესებს. საინფორმაციო გამოშვების წამყვანობა ძნელია? საინფორმაციო გამოშვების წამყვანობა არის ყველაზე მაგარი საქმე და ჩემი ყველაზე საყვარელი საქმე, იმიტომ რომ ნიუსში მუშაობ არის ისეთი ადრენალინი, რასაც ალბათ არ შეედრება არაფერი. დაიყავით. გადაღებაზე. და გადაიღეთ. არ მოწდიან მუშაობას. მაინც გადავიღე. მოვიტყვი ხე, როგორ მუშაობს ნიუსში? ოჰო, საგიჟეთში ძალიან აქტუალ აქტიურ ტემპში შერბენები, გადარბენები, მონტაჟის პროცესი. რა ვიცი, ამას ვერ ახსნი, ეს უნდა ნახო. იმასაც ხედავს მაყურებელი, ძალიან მშვიდად, მაგრამ ვერ გრძნობს და ვერ ამჩნევს როგორ საგიჟეთში მზადდება ეს ყველა. ხატია, ხატია, ხატია. მოწოდეთ. მოდი რაღაცებნა გკითხო რა. ხატი. როგორ მუშაობს მასა 24? და რთულია თუ არა 24 საათის განმავლობაში ეს ინფორმაციის მოპოვება? რთული არის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მუდმივად გვიწევს ინფორმაციის ცვლა, მუდმივად გვიწევს ძალიან დიდი ნაკადის დამუშავება ინფორმაციისა, ანალიზი, გადარჩევა, გადამოწმება ასე შემდეგ და ეს ყველაფერი უნდა მოხდეს რა თქმა უნდა ოპერატიულ რეჟიმში. ისე სწრაფად ვითარდება ჩვენთან ყველაფერი, რომ ხანდახან გვაქვს ეს მომენტი, რომ ჩხუბობთ, კამათობთ, რომ სწრაფად უნდა გააკეთო, უნდა მოესწრო. აქედან გადამიყური არ გამომ. რაში? ზიგი რაშები. ახლა ამზადებთ 6 საათიან გამოშვებას. ვაკეთებ იმას, რომ ყურადღება მივაქცე, რომ ყველამ ყველაფერი დროულად მოიტანოს, დროულად გააკეთონ და ყველაფერი გავიდეს ეთერში ხარისხიანად. პარლამენტის სესია სუსმენ და შიფრო. ეს ყველაფერი უნდა მოხდეს ძალიან სწრაფად, რომ ან მაესტრო 24-ზე გავიდეს პირველი, ან ახლა გვიწევს უკვე მომდანო გამოშვება 6 საათზე. გაშვებით. ისტორიის დროს დაამთავრა და მე ვაცილებ და ახლა მე ჩხუბება ადგება და ძალიან ანუ შეიძლება გიწევს ხოლმე ესეთი რაღაც წესების დაყვება? ჩხუბობ ხოლმე, ხო მინდა რომ იყოს გადაცემა და რეჟისორმა და დაამთავრა და არ მომთავრე. ეს რეები დავაჭირო? დავაჭირო. ეს დავაჭირო. დავაჭირე, რასაც მე. ჩას ვაჭერე, ხას ვაკეთე. და კიდე იყო. ესე ჩამოწიო. ჩვენ გაწვდით ინფორმაციას 24 საათი. გადაცემა სამთავრობო. ბეკა! ბეკა წავედი თავთან ახლა. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა დღის ამბავი, მე თამთა გაზაშვილი ვარ. ბეკინი ნინო სამაყაშვილი ვარ და ჩვენ გადაწყვეტთ დღეს საქართველოში მომხდარ მიმდინარე მოვლენებს. ძალიან გამიჭერდა და ვიდრო რა შეიძლება. მე დაშორს ვიდე კინოპარტია. ფული არა თქმა უნდა ძალიან რთული არის, იმიტომ რომ ბევრი რაღაც უნდა გაითვალისწინო, ყველა სიტყვა უნდა გაზომო. ძალიან რთული არის, როცა ესეთი საპასუხისგებლო ახალ ამბებს აცხადებ და მთელს ქვეყანას მიმდინარე მოვლენებს აცხადებ. ეს იყო თამსა გაზაშვილი, ჩვენ მიემშვიდობებით საინფორმაციო გამოშვების წამყვანს და მიდივართ, სად მიდივართ? სად მიდივართ? აი, სად მიდივართ?
Ramda kalau kita, ekor ni dia cari tuan agak. Hati ya. Hati, cari tuan ini asal tau ke? Aiyah, ikut dah dah, cari tuan biser teling boksi. Kita kan si kami cari boleh mula ni bintang lebih sekali mandel, sebelum kita awal sakit kita. Չյան ու հետիտ մի ուսրում շի սայդանց պիտապելու չարտովոքս, թվ խետով տակրոգոր մուշավ են ադամիանը բի միսատ ուսրում հրպիս սաչ իրա ինպրմացի է մոյուծի է։ Արա, հարչեն է պանձին են այսի չարտովի, սագի ժետի تو فن تست چارت وک ارگان چه مدت آره بینه؟ کات کدیکت؟ کات. آمیشم دن. آرم اسمیس. ای بیچاره. روی لبرکن کاموری تخلیه تانسی وا. ایا میپشی میبرم سایان؟ Ասոսի գատ մոյղը պիրդապիր է թերջի արդայի չուտոս է սուպետում։